მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩემი არხის პირველი ვიდეო. მე ჩემმა მეგობარმა გადავწყვიტეთ, რომ გავკეთებინა ფერმა, სახელად დავარქვით საბას და ლუკას ფერმა. მე ჩვენ ფერმა მოიაზრებს ქათმების, კურდღლების და კვერცხის ყიდვა-გაყიდვას, ასევე გვეყოლება წიწილების გაყიდვა, ასევე გვექნება საინკუბაციო კვერცხის გაყიდვაც, ისე როგორც მაცივრის ჩვეულებრივ საჭმელად. ეხლა აი ეს კურდღელი. ეს არის ჩემი პირველი დედალი. ეს არის სადღაც 2 წლამდე. არის წითელი ზელანდიურის, ძალიან მაგარი დედალი არის. ამას ეხლა ყავს პატარა ბაჭიები. აი განახოთ. აი ესენი ყავს 10 ცალი, არიან 14 დღისეები. თვალები ახელილი აქვს, კარგად ნაჭმევები არიან და კარგები არიან. აი იქაც არის 10 ცალი. მკვდარი. და აი ესენი, არიან, აი იქაც არიან. აი იქ, აი ესე არიან. რაც შეეხება ქათმებს, აი ეს მამალი, თეთრი მამალი, არის სოფლის მამალი ჩვეულებრივი. თავის ჯიშში არის საუკეთესო მამალი, არის კარგი ხარისხის, გაზრდილი არის ქერზე, ხორბალზე, სიმინძე და ბალახზე. იყიდება 40 ლარად. ვისაც სურს შემეხმიანეთ. ეს ქათმები არიან აქეთ დედლები. აი ესენი. ეს ბაჭიები. ეს ბაჭიები, ეს ნაცრისფერი არის 2 თვის. ძალიან კარგი. ეს არის ამ ბაჭის ნაცრისფერის მამა. ეს არის წლი ნახევრის. ეს არის წითელი ზელანდიურის, ძალიან მაგარი. ეს არის შავი ზელანდიურის. არის როგორც თქვი, ესეც არის წლი ნახევრის. ესეც ძალიან კარგი ხარისხის არის, ამის პირველი დაყრა არის, ეხლა ყავს დაყრილი. ეს არის ჩემი წლი და 2 თვის ძაღლი, არის კორგისა და კოგისპანიელის ნაჯვარი. რაც შეეხება კვერცხს, კვერცხი არის ძალიან სუფთა, როგორც განახეთ, არის ქათმების. ამ ქათმების აი ესეთები არიან, ძალიან კარგები, აი მაგალითად ეს წითელი. ესენი არიან საინკუბაციო კვერცხები და ასევე ვყიდი მაცივრის კვერცხებს, როგორცაც თხარით, არის ძალიან კარგ ფასებში გვაქვს, ძალიან კარგ ფასებში. ეს კვერცხები არის სადღაც 2 დღის. გითხარით, ჩვენს კურდღლებს და ცხოველებს და ფრინველებს ვყიდით საუკეთესო ხარისხის საკვებით, ესე გრანული, რატო გრანულს არ ვაჭმევთ? ვაჭმევთ როგორც ხორბალს, როგორც სიმინდს, ასევე ბალახსაც და სხვადასხვა იმებს. ვაჭმევთ კომბოსტოებს. ეს ჩემი არის 8 წლის ძაღლი. ჯელი საყვარელი არის. აი ეს არის შაბოს ჯიშის მამალი. არის ძალიან კარგი ხარისხის. ამასაც როგორც სხვა მამლებს ისევე კვებავთ ჩასაღი საკვები.